ეროვნული ვალუტა რეკორდულად გაუფასურდა ქვეყნის მთავარმა ბანკმა ახალი კურსი დაადგინა, რომლის თანახმადაც 14 მარტისთვის ლარის კურსი დოლართან მიმართებით 5 პუნქტამდე გაუფასურდა და 2 ლარი და 99 თეთრი შეადგინა. ლარი გაუფასურდა ევროსთან მიმართებითაც, 1 ევრო შეძენა ხვალ 3 ლარა და 34 თეთრად იქნება შესაძლებელი. დღეს მოქმედი კურსით კი 1 ევრო 3 ლარი და 31 თეთრი ღირდა. ლარის კურსის მკვეთრი გაუფასურების შესაჩერებლად საქართველოს ეროვნულ Ma banque m'adresse sa valuto intervenzia gana horciola da 20 milioni dollari gaqida.